ანუ დღესაც. უბრალოდ რომ ითხრა შეგიძლია ჯანდაბა. მიმები. What up, it's Bekades. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დიახ, ჩვენი Facebook გვერდის მიმების ეპიზოდით დავბრუნდით. რატომღაც დღეს მგონია რომ გემრიელი მიმები გვექნება, ასე რომ ზედმეტი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ, გადავავლოთ თვალი თქვენს მიმებს და ფანარტსაც, დიახ. შევეცდები რომ ბევრი ფანარტი არ ჩავსვა, მაგრამ მეს მევინება რა ვქნა, კარგად ხატავენ ეს ბავშვები რა ჩემი ბრალია. პირველი რაც გვხდება, ეს არის უგემრიელესი ოპელი Most Wanted-ში, Most Wanted-ში არის ეს ოპელი? არა, ვინმეს მოდი აქ გაკეთებული, თუ აქვს უეჭველი უნდა ჩავაგდო მაგაში და პახოლო ვიდეოც უნდა გადავიღო. იმენა ძალიან დააშ და მუა. აუ ეს რომელი თამაშიდანაა? Clash Royale? თუ რაღაცა. ხო. ჩემ დაუნებურად ვამსგავსებ, ხო ხედავთ რაღაც ჩარაქტერებს ჩემ სახეებს. <laughs> მომენტი როცა დედამ მშობელთა კრებიდან დაბრუნდაო. მე კარგი ბავშვი ვიყავი, ესე რომ არ მჭირდებოდა ეგეთი რაღაცა. ხო? ხო, კარგი ბავშვი ვიყავი, კი. ბექა და ბარბარეო. რატო გამოვიდა ესეთი კარგი? ო, გადააშენეთ. ჯორდანები და ბლენდერებიო, უეჭველი უნდა გამოუშვა ეგეთი ფეხსაცმელი, ხო იყიდით? დედა რა კარგად დახატა ოპელი, მაგარია ძალიან. საღოლ. აი ეგეთი დისკები რო ქონდეს მართლა, ეხა აქ როგორც ხატია, ხო ვაფშე, კამფეტი იქნება, მაგრამ კალპაკები. ბრავო! როცა ბექას ირაკლისთან უნდა ვიდეო გადაიღოს. მე სახლში არა ვარ. დატოვეთ შეტყობინება. ან არ დატოვოთ. ჯერ ნიკი ვარ ყურმილი აიღე. რას იპრანჭები შეჩემა? <laughs> ვიცი რომ სახლში ხარ ყურმილი აიღე. მიპასუხე თორე ტელეფონში ჩავაყუებ. <laughs> ზღაპ. თავი დამანებე ღრმა დეპრესიაში ვარ. <laughs> საღოლ, ეს ისა ხო ცისფერი კრუიზიდან აღებული. როცა ვაზა გატეხე და დედას ემალები აუ რა, ყველაფერს მოუხდება ეს ეხლა აცი ხო ვიცი. Oh my god, stop bro, I'm stuck. Can you help me? ვაიმე. მოდი გამოათრიო. საღოლ, კაი. ამ ერთსაც ჩავსვავ რა, კაი ფანარტია, მომეწონა. ბრავო. რისი ჭამ გადაგითა ვიცი. ბათუმშია მომივიდა პაწეკიჭები ჩვენ ვარ ბათუმელი გრუზინი ბიჭები და თუ შენ გამიღებ კარებს ერთად გადავიქნით მამაჩემის ვალებს მინდა გაგასინჯო ჩემი მაწვნის სუპი. მაწვნის სუპს ვერ ვიტან. ვინ ჩასვა მაწვნის სუპი? მეზიზღება. მე გავიგე რომ სლენდერამ ახალი მიმების ვიდეო დადო. ყველა მიატოვეთ ახლავე რასაც აკეთებთ და უყურეთ ამ ვიდეოს და მერე გააგრძელეთ. ო, აღარ ქნათ მეორე თეგა, რა საშინელება. მიმები გააკეთე. სლენდერა დავხატე მიმები. სუპერგმირები სლენდერას სახით. გააგდეთ გრუპიდან. კაია, კაია. ნაის, მოუხდა. აუ, ესეც ეგეთი ვიდეო მეგონა, ისეთი რაკურსით ავიტან ჩვენები. ერთ დროს მეყოლება R34. ვინც ერთი ჩემი ოცნების მანქანა არის Nissan Skyline R34. რა ვქნათ ძმაო, სულ ხო არ მეყოლება ეს ოპელი. მაგრამ მეყოლება, არ გავყიდი სავარაუდოდ ამას. პროექტად უნდა გავაკეთო ეს მანქანა იმენა. რაღაცა მატორი გამოვუცვალო და ბოდიკიტები დავუმაგრო იმენა. <laughs> ჩვენი ცხოველი ედ რა მუსიკა, რა ხმა დაადეს ნახე. მეცა მახარას მაჯიბრებენ ცეკვაში? ოპა, ოპელის ვიდეო კიდე. იასნა. რასაცოდაობა, უკვე ხმარ რო დრიფტავს, ჩემი წინა ვიდეოში ხო არის? სლენდერ შუმახერო. Thank you bro. ცოლი, შეგიძლია მომეხმარო ბლენდერა ვაკრობ ცეცხლს ქალო. რა კარგად დაჯდა ისე. საღოლ, nice. თქვენ რას აირჩევდითო? ეს ბოლოს რა იყო ბიჭო? What? რა მაგარი ტიპი იყო, ამას არ მოელოდი საღო. აუ ერთხელაც უნდა ვნახო. ჩემი რა მაგარი ტიპი. არ შემილია. всё, ბრავო მაგარია საღო. 10-იანი იმენა. ყველა მიმკულა ვაფშე. საღო. აი რატო წვარობთ ამდენს ჩემი სახის დახატვისთვის იმენა, რატო? ძალიან მაგარია, ბრავო, მადლობა დიდი. აუ კიდე ეს მიმი გამახსენდა, ახლა არ გავჩე გამახსენდება სადმე იმაში რომ ვიქნებ ტრანსპორტში ან სადმე და დავიწყებ დებილივით ციცილს. აა აი ჩემი. ბიჭო ვერ ჩერდები შო. ახ, всё, всё, всё. Вы уволены. Пожалуйста, босс, не делайте этого. Я же говорила вам предлагать пользователям планшеты за 9,99 лари. ვაიმე ვიდეოს ვეღარ ბიჭო თვარები გამიწითლდა სიცილისგან ეს რა იყო ჩემი. როცა კარობკა გაგიფუჭდაო, უარესი რეაქცია მექნებოდა ძმაო. მაგრამ რატომ მექნებოდა ოპელის კარობკა კი 20 ლარი თუ რაღაცა ძალიან იაფია. იმედია ირაკლი დაადასტურებს თუ არ მეწყინებაო. ისევ ეს ვიდეო. კაი საცოდაობა ზად რო ადრიფთავებს რა, არ უნდა გამოეშვათ ვაფშე ეს ვიდეო. ბექას ოპელი და ირაკლის 0 შესტიო. სხვათა შორის ირაკლის 0 შესტი უფრო მაგრა იდგამს მგონი, ანუ ვარ ნაყოფი მაგ მანქანაში და მატორი შეცვლილი აქვს ირაკლის უფრო რაღაცა კაი მატორი უდგას და ჩემს ოპელზე მეტი სიჩქარე აქვს. მაგრამ ეს დროებით დავდგებით მერე მე და ირაკლი და მაგასაც გადავიღებთ. ალბათ. ვენ სლენდერა მიმების ახალი ვიდეო დადო ამ დროს ხალხი თქვენ ჩემ ასე იმენა. ეს მიმებიც არ ჩერდება და ძალიან კარგია. მომწონს. გარმონი გამოიგონეს მე-19 საუკუნეშიო, ხალხი მე-19 საუკუნემდეო. ოკეი. კაი იდეა იყო. ხო გითხარით, ჩოთქი არ გადამიგდო მეთქი. ახ, ისევ იმ კაცის ისი და მახსენდება სიფათი და იმენა ძლივს ვიკავებ სიცილს. სლენდერას ოპელს გამოვეკიდეო. უბანში მართლა მარტო ჩემ მანქანას უყეფენ რატომღაც რა ეშინიათ თუ რა არ ჩორტი ვზნაირად. რა კარგად ჩასვა. მოდი აბა გამასწარიო. სუპრა ოპელს რო დაუდგები. აუ ეგ ოპელი შემოიყვანო რა ფორზაში რა მაგრა მინდა იმენა. ერთადერთი ოპელი არის ეგეც რაღაც რალი ვერსია არის. მიმერები როგორ მიმს დაპოსტავ. დახატავ სლენდერას. მარმანე ბაბარფე ჩარჩაფე ოპელი, ბლენდერა ჩოთქმენა მწმენდელა და სხვა მრავალი. იმენა ეგ ოთხი არჩევანია ყველას მართლა. მომენტი, როდესაც შენმა ძმამ შენს კომპზე მეზობელი დასვა, აუ როგორ არ მევასებოდა პატარაობაში ვინმე აი უცხო რო ჩემ კომპიუტერთან იჯდა. ძმაკაცებიც რო ამოდიოდნენ არ ვსვამდი კომპიუტერთან მე თვითონ ვიჯექი მაინც და იმათ კომპიუტერებზეც მე ვიჯექი იმენა. ძალიან ცუდი ბავშვი ვიყავი. გაშიფრეს სახელი. ბ ბლენდერა და მ მწმენდელაო. Choose your favorite. ხო იცი ანუ მე უფრო ჯანზე გამოვიყურები რა ოლივერზე თუ ძალიან მოტკეცილი აქვს ოლივერს. როდესაც უსაქმური ხარ, წვიმიანი ამინდია და ცხოვრებაზე ფიქრი დაიწყე. როცა წინა ვიდუშია თუ უკანა ვიდუში კაცო? არა, წინა ვიდუშია შეგავთ. რანაირად მოუხვიე წეღან? და უკანა წინა ვიდუშისთვის ეს კარგად ადრიფთავებს, ხო იცი? აი ცა ერთი მეც მინდა ეგეთი რაღაცები გავაკეთო ხოლმე. ოღონდ ტორმოზს და ფეხს არ უშვებს? საღოლ? შეიძლება ეს ეგეთ რაღაცებს გაკეთება? GoPro-ი გადაღებული რომ მქონდა. ეს სანამ დავაწებებდი ზემოთ აბივკას, ჩამოთხლეშილი იყო აქედან. გოგოები გეიმერი და კუნთიანი ბიჭები მომწონს მე. კაი სკეჩი გამოვიდა მგონი პატარა ინტროს პონტში. ოპელში ჩაჯდომა გიტყდება? არა და არც არასდროს გამიტყდება. ბიჭებო ცოლი მომყავს. ხო ეს მე და მესი ვიყავით ტიკტოკში დასასვენებლად. რა 1-10 წლის წინ იყო ეს ამბავი, კარგად აღარ მახსოვს რა ხდებოდა იქ, თუმცა მთელი ამბები რა ანუ. ისე ეს კაცი ვინმე მსახიობი არის თუ უბრალოდ გადაუღებს ვიღაცას ტიპს და დადეს. სოციალურ ქსელებზე. ფულით ბედნიერებას ვერ იყიდი სლენდერა, ჩოთკების კომპლექტი, რა თქმა უნდა ძმაო. მასეა 100%. გამაგეთო? საბოზია. პიზდეც! ეგეთი სუპრა რომ მყავდეს რა მიჭირს. Nice, nice ვიდეო, ყოჩაღ, კარგი მონტაჟი იყო. სულ ეს იყო, ხო? სულ მგონი ეგ იყო. ბევრი მიმი აღარ დასტურდება, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, აი ძალიან ბევრი მეორდება და ეხლა ცოტა განსხვავებული მიმები იყო დადასტურებული. გაითვალისწინეთ, რომ თუ მიმები არ დაგიდასტურეს, ესე იგი მეორდება, ან რაღაცა ისეთი კონტენტი არის შიგნით, რაც ეწინააღმდეგება ჩვენ ჯგუფის წესებს. სულ ეს არის. მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დალაიქეთ ეს თუ იწვით უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად, მე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.